בלי דעה שיש לו אורווה. זה מין דאומה מהו. חיפו שם קופי אדמייני, רומלים אסולי ארס נעולה ביטה, דאווה דבולי. קולתי שרה, חיב לי ארתיה, סולי ארס נעולה בגי מאורה. זוגי ארתי אדמייני, ברולות חיפו שיוואר דבא, דס רולי אצ נעול דבא. אטונס מינדם תזה ארט ברס ויסנאו די, רומלס ערבי סוג דבדה חורס. איס מונסטרי דן צאווי דדה, אטון זה דאי חטא בודה. עוד חג'ר תו חוג'ר מווי דה, שם תמי, ויתום דה קורט חביסה סחיבת. רומסקט, אורי צחורי בדה את חודם, אול ג'ר זה ורצ'אורי, אימא ומונסטר שידה ברונבס. סעדה צחי כבד. בולוס דה בולוס, מן סנק איגי דדה, איקס חורוב דה. אמ גוארי מאו דבנו איז חורבס משוי דה תווס, איץ שם תן סנק שמווי דה. და უბრუნდი შენს მონასტერში, მონასტერში. კლავურჩია. ახლა მე უნდა ავიღე მონასტრი, ახლა მე უნდა ავიღე მონასტრიდან წამოხლის ცნობა და ახლა მე ავიღე უკვე მონასტრიდან წამოხლის ცნობა და უკან აღარ მიმიღებენ. მომიგო მან. ფრთხილად იყავი, ძალიან დიდი ყურადღება გჭირდება. ბოლოს-ბოლოს რომელიმე ბერსმაინს მიეკედლე, რომ მორჩილებაში ითხოვრო და შენს ნებაზე არიყო. ვარიგებდი მე. მე ხვთვის ნების მორჩილებაში ვიქნები. მომიგო ამაზე. მიდი, რომელიმე მონასტერს თხოვე რომ მიგიღონ. ვარწმუნებდი კლავ. მე მეუდაბნოვე გავხდი და ახლა უკან დავბრუნდე? წადი და შენ თხოვე. გამომიცხადა ბოლოს. მარტო როგორ ვიქნები? თუ გინდა მივალ და შენს მაგერ მე ვითხოვ რომ მიგიღონ. შევთავაზე, რადგან მისი დახმარება მსურდა. აი რა მითხრა მან ყურადღებით მომისმინე თუ დაყუდებული თხოვება აღარ გსურს და მონასტერში გინდა დაბრუნება. წადი და შენ თვითონ დაბრუნდი. როდესაც ნახე რომ ასე ორცხვადი ქცეო და თავი დავანებე. ცირეოდენი დრო გავიდა და შევიტყვე რომ ამ ბერს უწმინდური სული დაეუფლა და გარდა ამისა ჭყუიდან შესდა. მანეშმა კი ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის სახით გამოეცხადა და უთხრა: შულო, ნუ შემომივარდები და თაყვანს თემ სული წმინდის შვიდნიც გიბოდებ. სავრალონ იფიქრა: ახლა მე სული წმინდის შვიდნიც მივიღებ და ყველასაც გადავამედებ. მიწაზე დაემხო და თაყვანისცა ეშმაკს. როგორც კი მიწა დაემხო, უწმინდური სული დაეუფლა მას, მაგრამ ამ ეშმაკეული ზემოქმედების შედეგად მისი სულიერი მდგომარეობა ძლიერ შეირყა. მან მოინოვა პროტეების სტატი გამხდარიყო. მივიდა წმინდა კინოჩი. შენობაში მყოფი ბერები გასაღებით ჩაკეტა. პროეების სტატის კვერთხი აიღო და თავმოწონებით დაეშვა კიბეზე. კარიესელი ბერები გაოცნენ, როდესაც დაინახეს, რომ წმინდა კინოტის კიბეზე ახალი პროეების სტატი ჩამოდიოდა. რამდენიმე ბერის კარიესის მახლობლად შემოშნეულად მიუახლოვდა ავადმყოფს ჯიპით. ბერემმა კი ავტომანქანაში ჩასვეს და სულით აუტყოფთა საავადმყოფოში წაიყვანეს. მისი ეშმაკეული მდგომარეობა დღეისათვის ცირად გაუნჯობესდა, მაგრამ სულიერი ავადმყოფობა ძველებურად დარჩა. წმინდა მამა, განა ყველა ხიბლში მყოფი ადამიანი გარკვეულწილად ეშმაკეული არ არის? აბა რა არის? ის მარტო ეშმაკეული კი არ არის. ხიბლში მყოფს შესაძლოა იმაზე მეტი ეშმაკი ყავდეს და პატრონებული, ვიდრე შეპყრობილს, თუმცა საერთოდ ხიბლი ერთი რამ არის, ეშმაკეულობა კი მეორე.